საღამშვიდობის. დღეს ცოცხალი ლეგენდები მოვიწვიე. ვერამი შეძლო ჩვენ საუკუნეში ქართულის გასმა ფრიდონ სულაბერიძის ნაირად შეესრულებინა. ის ერთადერთია. Ансамбль Руставის წევრები და უმცროსი ფრიდონ სულაბერიძე სტუდიაში. საღამშვიდობის, მადლობა რომ მესტუმრეთ. ბატონი ფრიდონიც უნდა ყოფილიყო დღეს ჩვენთან ერთად სტუდიაში, თუმცა აი ეს გადაწყვიტა რომ მისთვის საყვარელი ადგილი შეარჩია რუსთავში, სარეპეტიციო დარბაზი, სადაც მიმდინარეობს თქვენი რეპეტიციები და ალბათ ყველაზე ორგანულია ეს მისთვის და მაყურებელს ვეტყვი რომ ცოტა ხანში ბატონი ფრიდონიც შემოგვიერთდება უკვე სარეპეტიციო დარბაზიდან გვექნება მისი ინტერვიუ. თქვენ ხართ ის ადამიანები ვინც წლებია უკვე იცნობთ ლეგენდას. ფრიდონ, შენგან დავიწყებთ. შენთვის რას ნიშნავს იყო ფრიდონის შვილი? რა თქმა უნდა, ეს არის ძალიან დიდი სირთულე ჩემთვის, რომ ვარ ფრიდონ სულაბერიძის შვილი. მე გავაგზელე მისი გზა და დღეს მე ვცეკვავ და ვატარებ მის სახელდაგვას. ეს რა თქმა უნდა ძალიან საპასუხისგებლოა ჩემთვის. ასაკვირველია ყველა მეუბნება, რომ დიდი სირთულეები მოგიწევს, რომ შენს ისნაირად იცეკო ცეკვა ქართული და ეს ჩემთვის რა თქმა უნდა არის დიდი ჩელენჯი. ესე ბატონო, გამოწევა. ესე ვინ გადაწყვიტა და რატო დაგარქვეს ფრიდონი, ვისი სურვილი იყო? ო, ეს უფრო мама ჩემის სურვილი იყო, რომ დაერქვა ჩემთვის ფრიდონი. ცეკვით მე თვითონ, ანუ ბავშვობიდან არ ვიყავი ინიციირებული, რომ მე ცეკვა ცეკვა. საკმაოდ გვიან დაიწყე, 15 წლის იყავი. გვიან დაიწყე, ხო, 15 წლიდან დაიწყე და რახან გადავწყვიტე, რომ ეს პროფესიათ უკვე მინდოდა რომ ყოფილიყო ჩემთვის, ხო? ცადე და გამომივიდა, მოდი ესე რომ ვთქვა, ხო? და დღესაც ვაგზელებ ამ ჩემის გზას და მიხარია და ვამაყობ ამ. მართლა ძალიან რთულია ატარო მისი სახელი და გვარი, იმიტომ რომ სცენაზე როდესაც გამოვდივარ და ვასრულებ ცეკვა ქართულს, პირველი რაც არის და რაც მახსენდება, მისი დარიგება ყოველთვის, რომ უნდა იცეკო ძალიან დინჯად, თავისუფლად და არ უნდა ნერვიულობდე რა. ამასთან ერთად მეხმარება ხოლმე ეთონა ჭანუყაძე, რომელიც ჩემი პარტნიორია ცეკვა ქართულში. დიდი ხანი ერთად ცეკვავთ ცეკვა ქართულს და ის უფრო მეტად გამოცდილი არის ამ საქმეში. რა თქმა უნდა, შენიშნებს მაძლევს ხოლმე და ეს შენიშნები ყოფილა ხანდახან ძალიან მკაცრი. ხანდახან გაუტარები, არაფერი არ უთქვამს. ხანდახან უნდა რომ ძალიან ბევრი შენიშნა მოგხსნეს ხოლმე, მაგრამ არ ამბობს, იმიტომ რომ შანს გვაძლევს, რომ კიდე უფრო მეტად გავამჯობესო ჩვენი ყოველივე პერფორმანსი, ყოველივე კონცერტი. აი მისი ციგრი მაქვს ახლა, მე აქ მაყურებელს ვაჩვენებ. ფრიდონ სულაბერიძის 75 წლის იუბილეზე მიუძღვნეს მეგობრებმა და აი ამ ადამიანზე საუბრობთ ახლა, როგორი მანერით გამოირჩევა. მისნაირად გასმები არავის შეუსრულებია, მგონი არც მანამდე და არც მერე. და რთულია ახლა ასეთ ადამიანს თავი მოუწონო. ძალიან დიდი ხანია იცნობ ბატონ ფრიდონს და მისი გაზრდილი ხარ და შე როგორ დაახასიათებ ლეგენდას? აი ბევრი ადამიანი შემხვედრია, ბევრთან ქონია ურთიერთობა, მაგრამ აი ძალიან უნიკალური პიროვნება. ადამიანურ ურთიერთობებში როგორია? ძალიან განსაკუთრებული და განსხვავებული და ამავდროულად ძალიან საყვარელი. აი რაღაც პატარა ბავშვით ხდება ხოლმე ხანდახან, აი როგორ განიცდის და როგორ ნერვიულობს თითოეული ჩვენი ოჯახურ მდგომარეობაზე, როგორ გავთხოვდით, ვინ მოიყვანა ცოლად. ინტერესდება ამ ყველაფერით. ძალიან და ძალიან გულშემატკივრობს და ძალიან ნერვიულობს, იმიტომ რომ უნდა მისი ყოველი ანსამბლის წევრი იყოს ძალიან კარგად ყავდეს ბევრი შვილი და იყოს ბედნიერი და ყოველთვის აი სიახლოვთან განსაკუთრებით ბიჭებს არ ეწყინება, გოგოების მიმართ აქვს, აი დაგვაყენესე კმაყოფილი გვიყურებს, რომ ესეთი კარგი გოგოები ყავს და რაღაცა ზრუნველობის მომენტიც აქვს. რა თქმა უნდა, არასოდეს არ ჩაერევა და არც მისცემს იმის უფლებას თავის თავს, რომ ჩაერიოს, მაგრამ ყოველთვის აისია აი ყურადღებით და ყოველთვის გულთან მიაქვს, რომ აი არის რაღაცა ყოფილა ხანტკივილი ხანისა, ნუ აი
დაგიდგება ბოლომდე გვერდზე და არის ოდეს არ გიღალატებს და ბოლომდე ნერვიულობ შენთან ერთად. თქვენ რა გახსენდებათ ეგ ამასთან ურთიერთობაში პირველ რიგში, როცა ფრიდონზე საუბრობთ? ძალიან თბილი და მამაშვილური ურთიერთობა აქვს თითოეულ ჩვენთაგანთან და განსაკუთრებულად იცის ხოლმე, აი ესეთი დაგინახავს რომ მოდიხარ, უკვე ბედნიერი, იცით რომ ხედავს რომ მოდიხარ, უყვარს კომპლიმენტები, თუ მოწონხარ რა თქმა უნდა და ფორმაში ხარ, აუცილებლად გეტყვის რომ რა ლამაზი ხარ, რა ნახეთ როგორი ლამაზი გოგონები მყავს და ნამდვილად დიდი ოჯახი გვაქვს და ეს ბატონი ფრიდონის დამსახურებაა. მარტო მაგალითს გეტყვით. აი გავდივართ საზღვარგარეთ, მივფრინავთ, ან თუნდაც ავტობუსით მივდივართ, ამას მნიშვნელობა არ აქვს. აი ყველაფერში უყვარს სილამაზე და დისციპლინა. კი, ძალიან. აი რო იცი რომ 10 საათი საფრენი გაქვს და გადიხარ უცხოეთში და ჰაერში უნდა იყო 10 საათი. ხო არ გონია რომ მიხვიდე აეროპორტში ან დახეული ჯინსით, ან სპორტული, ანუ ხთები უნდა იყოს სულ ფორმაში, აი დედას გებიცები გოგოები, ქუსლებით მოწესრიგებული ბიჭები, ჩამაგვები, აუცილებლად დამეთანხმებიან ბიჭები, ანუ ხთებით რომ ყველაფერს აქცევს ყურადღება მისთვის სილამაზე, კულტურა და დამოკიდებულება ზოგადად აი ესეთი რაღაცების მიმართ ძალიან მნიშვნელოვანია და ანუ შენ უნდა იყოს სახე შენი ქვეყნის, შენი ოჯახის, შენი კულტურის. უნდა გეტყობოდეს იმ წუთიდან, რა წუთსაც დაადგა მოცხო ქვეყანაზე მიწა. და შესაბამისად ეს 10 სანტიმეტრიანი ქუსლები გადიხარ. აი წარმოიდგინეთ, როგორი დისკომფორტია, როდესაც მგზავრობის დროს გინდა ცოტა ესე იყო ან სპორტული. სპორტული ხდება ელჩი, ხდება ძალიან თავრობა და ნუ სრული შემოადგენლობა იმ ქვეყნის, სადაც ჩავდივართ და ძალიან მომთხოვნია როგორც საკუთარი თავის მიმართ, ასევე თითოეული ჩვენთაგანის მიმართ და ეს აუცილებელია. ბექა. ბიჭებისთვის როგორია ფრიდონი? აი გამარჯობა, მოგესალმებით პირველ რიგში. მე ძალიან ბევრი შემიძლია ვისაუბრო ბატონ ფრიდონზე. ის ადამიანი ჩვენი ქვეყნის ბუმბერაზი ადამიანია. აი რამდენმა თაობებმა გაიარა. რაც ბატონმა ფრიდონმა დაამთავრა მისი პროფესიული კარიერა ცეკვის თვალსაზრისით და თქვენ წეღანაც აღნიშნეთ რომ როგორც ბატონმა ფრიდონმა შეასრულა ცეკვა ქართული ისე ვერც ერთმა მოცეკვავემ ვერ შეასრულა და ეს ხომ რამ ხელა ნიჩთან გვაქვს საქმე. იყო ბატონი ფრიდონის ცხოვრებაში ძალიან ძიმე პერიოდი და ეს თბილისმა იცის. 19 წლის იყო ავთანდილი ბატონ ფრიდონის შვილი, როცა მოკლეს და ამ ტრაგედიის შემდეგ მასაც ძალიან გაუჭირდა. შენ როგორ გაიხსენებ ამ პერიოდს? ანუ მე სამწუხაროდ დაბადებული მაშინ არ ვიყავი. ვიცი რომ ძალიან რთული პერიოდი ქონდა მამას, ოდესაც ანსამში მისვლაც არ უნდა. უნდა მიეტოვებინა თავისი საქმიანობა, მაგრამ აზოერ ქომაიშვილის დახმარებით მან ძალიან ბევრი შეძლო ღმერთთან ათასში ამყოფოს. აზოერ ქომაიშვილი, რომელიც რამოდენიმე კვირის წინ გამოაგდა ჩვენს ანსამბლს, როგორც მე მსმენია ის ადამიანი, ჩემი ძმა იყო არაჩვეულებრივი ადამიანი, ვაჟკაცი ადამიანი იყო და კარგი მოცეკვავე იყო და ბევრჯერ უთქვამს რომ ის ოცოცხალი ყოფილიყო, შენ მაგრად გასწავლდა ცეკვას. ქონდა ეს ნათქომი ჩემთვის ერთხელ ერთოს, რომ ვიმოგზაურეთ და როდესაც ნანახის ამყოს თვალით და რაღაცა მაინც გულში ყოველთვის ჩება რაღაც ეს ნაღულიანა თუ არ ხომ მე მაინც კარგი იქნებოდა რომ მე მოსწრებოდი მას, მაგრამ სამწუხაროდ ვერ მოესწარი. სკანდინავიაში გქონდა მოგზაურობა და დაემთხვა დაბადების დღე 25 მარტი. დაემთხვა დაბადების დღე, ავთოს დაბადების დღე და ეს ჩემს ცხოვრებაში ეხაც ზარავს ტანში არ მავიწყდება. თელი დღის განმავლობაში ტირო და ბატონი ფრიდონი, აი თელი დღის განმავლობაში ტირო და არ იყო ამ ქვეყანაზე. ძალიან განიცდი და ძალიან. მე და ბატონი ფრიდონი ნიკოლაძეს ვერაზე მეზობლები ვიყავით და აი ბავშვობიდან, რასაც ქვია, ბატონი ფრიდონის თვალწინ ვიზრდები. მე მახსოვს აი კადრი. ავთორო გამოდიოდა სადარბაზოდან. სასწაული გარეგნობის ბიჭი იყო. ნუ ვერ გეტყვით. აი მართლა კალმით ნახატი. აი ნუ ან რა აღნაგობა ქონდა, როგორი რაღაცა ის ქონდა სიარულის მანერა. საოცარი ადამიანი იყო, რომ მეზობლების აივნიდან ვიდექით და უყურებდით.
არანაკლებ ტრაგიკული იყო და ძალიან მტკივნეული იყო მისი დედის გარდაცვალება. ქალბატონი ნადია, იმიტომ რომ აი განსაკუთრებულად უყვარდა დედამისი და დედამისს ყავდა კიდე განსაკუთრებულად გაზრდილი ბატონი ფრიდონი. მე როგორც ვიცი, პირველი ცეკვა, პირველი გასმა დედამისმა ასწავლა ეს ყველაფერი და მე მახსოვს ეს ქალბატონი, მოხუცებული იყო, მაშინ პატარა ვიყავი და ისეთი დამოკიდებულება ჰქონდათ დედაშვილს, რომ აი დედამისი სიკვდილი ისე განიცადა, რომ აი თითქოს აი მან წაიღო რაღაცა ის წლები, რაც იყო ბავშვობა მისი, სადაც იზრდებოდა და ძალიან ისეთი მტკივნეული დღეები და მაგრამ ნუ ჩვენი პროფესია ალბათ მოითხოვს და ვალდებულები ვართ. ეს ბატონი ფრიდონი ხო მარტო მის ოჯახს არ ეკუთვნის, ის ეკუთვნის სრულიად საქართველოს, ის გვეკუთვნის ჩვენ. ეხლა მინდა გაჩვენოთ ის ინტერვიუ, რაც მასთან ჩავწერე. ძალიან თავმდაბალი ადამიანია. მე მგონი თვითონ ბოლომდე არ აქვს კიდე გააზრებული, რომ ცოცხალი ლეგენდაა და არ უყარს ამ თემაზე საუბარი, ამიტომაც არ მოვიდა დღეს ჩემთან სტუდიაში და ამიტომაც გადაწყვიტა, რომ ესეთი მოგრძალებული ინტერვიუ ჩამეწერა მასთან რეპეტიციაზე და ნახოთ ახლა ეს ინტერვიუ. თქვენერი ადამიანები ალბათ საუკუნეში ერთი იბადება. თქვენ თუ წარმოიდგენდით ამას ბავშვობაში, რომ ჩემპიონი გახდებოდით, თქვენი საქმის პროფესიონალი ასე? ჩემპიონი, ხო? კი ბატონო. ხო, ჩემპიონი ახლა მე არ ვთვლი თავს, რომ მე ვარ ჩემპიონი. ახლა ხალხმა თუ მაღიარებს და მაღიარა, ეგ სხვა რამეა. მაგრამ ეცეთ რა ცეკვა ქართული არის, იმდენად რთული შესასრულებელი. აი ამ ცეკვაში დევს აი რაღაც დიდი შინაარსი. ცეკვა ქართულში ჩანს ქართველი კაცის სიდარბაისლე. პოემა რა, სიყვარულის პოემა. იმდენად შრომობდი, რომ რამიშვილი ქალბატონი ნინო ილიკოს ეუბნებს, ჭლეკი დაემართება, გააგდეთ დარბაზიდან, იმიტომ რომ მე ვრჩებოდი და ვარდიშობდი და იატაკი, სადაც მე უსმევდი, ის მომითხარა რა. და მე მოდიოდნენ ბავშვები, ვისწავლობდა იქა, აჩვენებდნენ აქ ფრიდონ სულაბერიძე უსმევდა. იცით რა, მე ჩემ თავს ვადარებდი, გმირებს, ქართველ გმირებს, აი ვინც იყვნენ, ო ესა ვარ, ისა კულიში. და მე მართლაც მეგონა, რომ ისა გავდიოდი. ისე სასიხარულო იყო, რომ მაყურებელი როგორ ხვდებოდა, აი მაყურებელი ტაშით ხვდებოდა. ერთხელ ჩაიკოვსკის დარბაზში ვიცეკოთ მე და იამზე დოლაბერიძემ და ხუთჯერ მოწყდა ცეკვა ქართულში, მოსკოვში, ტაში, ხუთჯერ. ეხა ნახსენეთ, გმირებიო და მანამდე არ არსებობდა ფრიდონ სულაბერიძე და თქვენთვის ვინ იყო ეტალონი ნებისმიერი ცეკვის შესრულების დროს? ისიც რომ მაინც ითვლება ილიკო სუხიშვილი. ძალიან ბევრი წოდებები გაქვთ ბატონ ფრიდონ და ერთ-ერთი მე მგონი ყველაზე მეტად კიდევ რაც გამოგარჩევთ, თქვენ პატრიარქის კურთხევითაც მოგენიჭათ კიდევ დამატებითი წოდება და ითქვენი და პატრიარქის ლოცვა კურთხევით. მე ვარ ქართული ცეკვის უბადლო შემსრულებელი. თქვენ როგორი ურთიერთობა ქონდათ პატრიარქთან და როგორ შეიძლება, როგორი ურთიერთობა კი არა, პატრიარქი მიყვარს, პატრიარქზე ლოცულობ, მინდა რომ იყოს ჯანმრთელი, იყოს კარგად. ფილარმონიის საკონცერტო დარბაზში კონცერტზე რა მომივიდა, იცი, ძველ თბილის სურათებს ვცეკვავდი და ეს ფეხი ჩამის, გამიშავდა ეს ფეხი. დიახ. მივედი და პატრიარქმა ისე დამლოცა, ისე მომეფერა, ისეთი სითბო, ისე როგორი სითბო ჰქონდა, რო დაჯდებოდი და რო დაგიწყებდა ლაპარაკს, ეს იყო რაღაც უფალს ელაპარაკები რა, ესე ულამაზესი პიროვნება, ულამაზესი გარეგნობის. ექიმთან არ მისულა, ისე მომირჩა. უი რასა. ექიმთან არ მისულა, ეს ფეხი შუშავ, კიბერ ჯდებოდი, აი პირდაპირ, ხო და ისე მომირჩა, რომ არ მისულა, ექიმთან პატრიარქის ლოცვამ. ლოცვა მიშველა რა. ბატონ ფრიდონ, მიუხედავად ბევრი წარმატებისა, ჰქონდათ რა თქმა უნდა ბევრი ტკივილიც იყო თქვენ ცხოვრებაში და ბევრი სირთულეც იყო და აი დღევანდელი გადასახედიდან როგორ შეაფასებდით თქვენ ცხოვრებას რამდენიმე სიტყვით? ოცნებობდი მომხვედრილიყავი სუხიშვილის ანსავში. დიახ. რო შევედი დარბაზში, მახსოვს როცა გამშინჯეს ილიკო სუხიშვილმა, ერთი წრე შემოუარეთ ცეკვა ქართა, ესეთი მანერა ქონდა, სტოპ! და ორი ხელს აწერდა, მიღებული ხარ შვილო ანსავში. დიახ. არა, სხვა რამე არ გამიკეთებია. შემოუარე მარტო ცეკვა ქართულ და დამთავრდა და მიმიღეს. ჩემთვის იცი რა არის ყველაზე დიდი ჯილდო? აი რომ მივდივარ ქუჩაში,
რომაჩერებ და რომეპერებიან და ბატონო ფრიდონ დიდხანს სიცოცხლე ჯანთელად იყავი. ხალხის სიყვარული არის ყველაზე დიდი ჯილდო, ყველაზე დიდი წოდება, ჩემპიონობა ადვილი არ არის. ჩემპიონი უნდა ჩემპიონი იყოს. ყველაფერს მივახცე, ყველაფერს მოყოლი ვარ, ყველაფერი და რაც ვერ მივახცე და ისა აი ჩემ შვილი მყავს ფრიდონი სულაპერიძე, ის გააგრძელებს და ძალიან კარგად ცეკვა ქართულს. მაჯობოს რა, ახლა იმან მე მგონი უკვე მჯობნის, მაგრამ ნაყოთ კიდე. შეიძლება ითქვას, რომ ქართული ცეკვის სიყვარულმა თქვენ სხვა პრობლემები დაგაძლევინათ ცხოვრებაში და აი ამან გადაგარჩინათ? ვიცით რა, მე ისეთი პრობლემა მქონდა, რომ ეს ალბათ ყველამ ეს თელმა საქართველომ და ჩემთვის იყო ძალიან რთული ამ ნაბიჯის გადადგმა, რომ მე კიდე მეცეკვა და რაღაცა და აი რა ვიცი, ამდენად მიყვარდა ეს ქართული ცეკვა, იმდენად შეყვარებული ვიყავი, რომ ნელ-ნელა ისე მივაპარე ქართული ცეკვას და ისე გავაგრძელა ჩემი შრომა. საზოგადოება მიცის, რა თქმა უნდა, თქვენ ვაჟი ყავთ გარდაცვლილი და აი ამის მერე რამდენ ხანში შეძელით ისევ სცენაზე დათქმა. ვიცით რა, ეს ძალიან რთული ეს იყო რა, მე ახლა აღარ ვიცი რამდენ ხანში როგორ რაღაცა, მაგრამ იყო ჩემთვის ურთულესი ამის დაძლევა. და ისე დაწყება ამ საქმის, იმიტომ რომ ცეკვა სხვა რამე არა, უნდა იყოს კარხასიაზე, ხარ შეიძლება შემოხვიდე და იყო მოგოშული და აღბრემილი. ხო ალბათ რაღაცებმა დამაძლევინა რა, სიყვარულმა. ჯანმრთელობას და წარმატებას. დიდი მადლობა, მადლობა. რეზიუმეს სახით როგორ დაახასიათებდით და რა არის ის თავარი, რაც ყოველთვის გემახსოვრებათ ცხოვრებაში? ანუ მე სკოლა როგორც დავამთავრე, მაშინ მოვედი ანსამბლსთავში, 2005 წელი იყო და წარმოიდგინეთ, ნახევარი ცხოვრება ანსამბლსთავში მაგავლილი ჩემი ასაკის შემდგომ და ჩემი გარდაქმნა მოხდა ამ ანსამბლში ფრიდონ სულაბერიძის ძალიან დიდი დამსახურებით. მადლობის მეტი არ მეთქმის იმ კაცზე, როგორ აი ესე დოზირებულა, ძალიან საინტერესო ურთიერთობა გვაქვს მე და ბატონ ფრიდონს, ისეთი მეხარია ესეთ ადამიანთან მუშაობა, ძალიან საინტერესო ადამიანია. პატარა ვიყავი, როდესაც მოვედი ანსამბლში, სკოლა როგორც დავამთავრე მაშინ და არასოდეს მავიწყდება მისი დახვედრა. ყველა დეტალი მახსოვს ძალიან კარგად და იცით რა, ჩვენ თვითონ გვეტყობა ბატონი ფრიდონის გაზრდილები რომ ვართ ყველაფერში, იცით, იმიტომ რომ იმდენად აკადემიურად ითხოვს ყველაფერს, გინდა ცეკვას, გინდა მოქმედებას, გინდა დისციპლინას, გინდა შენს ცხოვრებას, ყველაფერს. ეს გვეტყობა ჩვენ ყველას და მადლობა მინდა გადაუხადო მას ამხელა სითბოსთვის, მამაშვილურად აი ძალიან ხშირად მოგეფერება თუ რაღაცა ისე არ არის, აუცილებლად გეტყვის და გაიმედებს და გამშვიდებს. ჩვენ კიდე ალბათ ვერ ვხვდებით რამხელა დიდი ადამიანი გვიდგას ყოველ დღე, მოდის ამხელა კაც, იცით როგორ მიკვირს, რომ ამხელა ასაკის ადამიანი არანაირ ისეთი შემართებით, ისეთი თითქოს პატარა ისევ ისეთი ასაკშია, როგორც იყო თავიდანვე და ჩვენ უფლება არ გვაქვს, რომ მოდუნდე, იმის უფლებას არ მოგცემს. მიფიქრია, რომ მამასთან უფრო დიდი დრო მაქვს გატარებული თუ ბატონ ფრიდონთან, თქო და უფრო მეტი დრო ანსამბლსთავთან მაქვს გატარებული. დგება დღე, როდესაც მე ვდგევარ სცენაზე და ცეკვა ბატონ ფრიდონთან ერთად ცეკვა ქართულს. ვერ ავხსნი რა ხდება მაშინ, როდესაც ბატონი ფრიდონი გვერდზე გიდგას და ქართულს გეცეკვება. დიდ მადლობას მოუხდი მხოლოდ იმიტომ, რომ ჩემთვის არსებობს და ჩემ ცხოვრებაში არის. მერე იმიტომ, რომ ზოგადად განმეორდები, რომ ის ქვეყნის ადამიანია. ბატონი ფრიდონი საერთოდ ისეთია, რომ ყველას ჩვენი გვქონია. ჩვენ ფრიდონი მეც გვქონია, ალბათ ყველა იმ ადამიანს ახლა ვინც უყურებს ამ გადაცემას, იმიტომ რომ მართლა საერო ადამიანია და მართლა მსოფლიო დონის ვარსკვლავია და მიხარია, რომ კიდევ ერთხელ მომეცით საშუალება, რომ ბატონი ფრიდონი კიდევ უფრო კარგად გაგვეცნო და სხვა თვალით დავინახოთ. მადლობა თქვენ. მადლობა.